Media ციგნიერების კვირაული კომუნიკაციების კომისიამ განათლების სამინისტროსა და მასშტაბებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრთან ერთად ორდღიანი კონფერენციით გახსნა. კონფერენციაში მონაწილეობა მიიღეს კომუნიკაციების კომისიის წევრმა ნათია კუკულაძემ, განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა, საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, მათ შორის საქართველოში ევროკავშირის ელჩმა გაიროს ბავშვთა ფორტის წარმომადგენლებმა. კონფერენციას ასევე მედია ციგნიერების სამიზნე ჯგუფების სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები, პედაგოგები და მშობლები ესწრებოდნენ. მედია ციგნიერების კვირაული გაეროს მიერ მიღებული რეზოლუციის ფარგლებში ჩატარდა. გაეროს მიერ მიღებული რეზოლუციის ფარგლებში კომუნიკაციების კომისიის ორგანიზებით დაიწყო მედია ციგნიერების კვირეული. მონაწილეობას იღებენ ისეთი ორგანიზაციები, როგორიც არის ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი, ევროკავშირი, UNICEF-ი, ბავშვთა სოფელი. მედია ციგნიერი ახალგაზრდა თაობა სწორად იკვლევს გზას ინფორმაციის სამყაროში. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს აკისრია მნიშვნელოვანი როლი პედაგოგების და მთლიანად სასკოლო საზოგადოების მედია ციგნიერების უნარების განვითარების საქმეში. მედია ციგნიერების კომპეტენცია ეს არ არის ტრადიციული განათლების კომპეტენცია, ამიტომ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დადგენ ჩვენი მოსწავლეები, მშობლები და ზოგადად სასკოლო საზოგადოება, ამიტომ ამ კონფერენციის მნიშვნელობა არის ძალიან დიდი.